პარლამენტო. ოპოზიციას და ახალი მემარჯვენეების ლიდერი მაინა ნაჭყებია შეაფასებს ახლა გიორგი მარგველაშვილის გამოსვლას ჩვენს ეთერში. დიდი მადლობა ქალბატონო მაინა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. როგორი არის თქვენი თვალი დანახული დღევანდელი მარგველაშვილი, მისი პოზიცია, მისი გამოსვლა და რა იყო თქვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი დღეს? გმადლობთ, წინგა მოგესალმებით, გილოცავთ გადაცემას ამ ტელევიზიაზე და მე დარწმუნებული ვარ რომ ტელეკომპანია პირველი იქნება ძალიან წარმატებული ტელევიზია, საიდანაც ჩვენ გვექნება საშუალება მოვისმინოთ განსხვავებული აზრი და მივიღოთ ინფორმაცია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია პოლიტიკოსებისთვისაც და საქართველოს მოსახლეობისთვის. იმედი მაქვს ასე გაგრძელდება. მადლობა. რაც შეეხება დღევანდელ გამოსვლას, რა თქმა უნდა, ეს იყო ძალიან დაბალანსებული, ძალიან სწორი აქცენტებით გამოსვლა. მე სიმართლე გითხრათ, თვითონ გამოსვლის შინაარსთან დაკავშირებით პრაქტიკულად არ მაქვს არანაირი შენიშვნა, იმიტომ რომ პრეზიდენტი თავისი უფლებამოსილების ფარგლებში, კონსტიტუციისთვის მინიჭებული უფლებების ფარგლებში საუბრობდა. მთავარია ყველაფერი ამის უკან ჩვენ დავინახოთ, ეს ყველაფერი ქვეყნის მომავალზე, ქვეყნის წინსვლაზე, დემოკრატიული განვითარების თვალსაზრისით როგორ აისახება და ამიტომ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო სწორედ ხელისუფლების წარმომადგენლების მოსმენა და მინდა გითხრათ, რომ გარკვეულწილად მე ვთვლი, რომ თუნდაც იმით, რომ დღეს მთავრობა, მთავრობის მეთაური ესწრებოდა ამ გამოსვლას, ქვეყანა ცოტა წინ წაიწია და მინდა გითხრათ, რომ თავი და ეს ისი გადაწყვეტილება იყო, აი თქვენ როგორ მე მაინც ვფიქრობ, რომ ეს მთლიანობაში იყო საზოგადოების ზეგავლენა და მოდით ამ დამსახურებას ნუ მივანიჭებთ ქართულ ოცნებას. ალბათ ორი ფაქტორი განაპირობებდა ამას, ის რომ საზოგადოების მხრიდან იყო ძალიან სერიოზული ნეგატიური დამოკიდებულება აი ამ კინკლავობის მიმართ და დავესწრები არ დავესწრები და თუ მეცლება შევივლი და აი ასეთი გამონათქვამები მე მგონი დაინახეს და ძალიან კარგია რომ დაინახეს რომ იყო ცუდი და ამას საზოგადოება ნეგატიურად აღიქვამდა და მეორე რა თქმა უნდა გიორგი კვირიკაშვილის პიროვნულმა ფაქტორმაც ძალიან ბევრი რამ განაპირობა. ვიძინა ივანიშვილის გარეშე იგი მიიღებდა. ვერ გეტყვით ახლა ეს ასე მოხდა თუ ისე მოხდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში როგორც ჩანს პრემიერზე ბევრია დამოკიდებული, ღარიბაშვილი ბრმადემორჩილებოდა ივანიშვილი რომ ეს მათსავე რეიტინგზე და მათსავე რეპუტაციაზე ცუდად აისახებოდა და დღეს მოხდა ძალიან მნიშვნელოვანი და კარგია ეს და ჩვენ გვიხარია რომ მარგველაშვილი აღმოჩნდა აი დღევანდელი გადასახედიდან ყველა პოლიტიკურ ხული სიტუაცია ეს, როდესაც მთავრობის წარმომადგენლები ასეთ განცხადებებს აკეთებდნენ პრეზიდენტის პრეზიდენტი. დიახ, დიახ, გეთანხმები. ეს მე ვფიქრობ ეს მიმართ და ქალბატონ მანანა კობახიძეს ვერ დავეთანხმები. არ იყო ასე რბილად ეს ურთიერთობები ჩვენ, რომ მართლაც აღმოჩნდა ეს ყველა პოლიტიკური ძალის პრეზიდენტი, მაგრამ მოდით ნარკონია. მე მახსოვს ძალიან კეთრი და მწვავე შეფასებებიც პრეზიდენტის მიმართ. ჩვენ თქვათ, რა არის საჭირო იმისთვის, რომ აი ეს გარკვეული წინსვლა დემოკრატიის თვალსაზრისით თავის დაღწევა მართლაც ძალიან ცუდი, როგორ გიტყათ ახლა, ჩემთვის იყო ძალიან უხერხო პრეზიდენტს, ამიტომ არ გავე მეორე, მაგრამ მინდა შევახსენო ხელისუფლებას, რომ ისინი ძალიან ხშირად არასწორად, არაკოლეგიალურად მიმართავდნენ ხოლმე პრეზიდენტს, მაგრამ მოდით ისევ დაუბრუნდეთ, რა არის ასეთი ტიპის გამოსვლების დანიშნულება და რამდენად აი თქვენთვის რა მე ვფიქრობ, რომ ასეთი გამოსვლების დანიშნულება არის ხელისუფლება გააკეთოს დასკვნა და მიხვდეს ძალიან ბევრ რამეს და შესაბამისად შემდეგ თქვას, რას აპირებს ის და მე ვისურვები ქალბატონ მანანასაც არ მინდა რომ ეწყინოს, მაგრამ ვისურვებ დი რომ მისი გამოსვლა უფრო ყოფილიყო დატვირთული აი ამ ნეგატიური შეფასებებიდან, რას აპირებს ხელისუფლება, ის ხელისუფლების ერთ-ერთი მაღალი თანამდებობის პირია და პირველ რიგში რა თქმა უნდა მე ველოდი რომ ეს იქნებოდა თქვათ ამ დანაკლის რაც ჩვენ აი ამ ინტერვიუდან მოვისმინეთ, შეავსებენ სახელისუფლო გივე შეფასებები, ხელისუფლების პოზიცია როგორი იქნებოდა მარცხაჯულების რეფორმასთან დაკავშირებით, ფრაქციები და იტყვიან რას აპირებენ ისინი მარცხაჯულების სისტემასთან დაკავშირებით და პრინციპში ეხა შესვენება პარლამენტში და დაიწყება უკვე ფრაქციების გამოსვლები და თემებზე ისე ვიქნები ჩვენი სტუმარი, ეს იყო ახალი მემარჯვენეების ლიდერი მანანა ნაკაშიძე. მეორე, იცით, მეც ასე მგონია, რომ ჩვენ არ აგვაქვს ასე თავმოსაწონი. ალბათ საინტერესო იქნება, რომ ივადევნოთ თვალყური როგორი იქნება პასუხი. ჭებია ისევ ქუთაისთან პირდაპირ ეთერში გირჩი და პავლე კუბლაშვილი ჩვენ მოვისმინებლად საქმე მედია პლურალიზმის და მედია თავისუფლებასთან დაკავშირებით. მაგაზე უკალოდ აღარ ვიდავე მე ბიგი ხელისუფლების ფრაქციების წარმომადგენლებს. გეთანხმებით, რა თქმა უნდა და მე იმედი მაქვს, რომ მის პირველ შეფასებას პირდაპირ ეთერში, მადლობა ბატონო პავლე, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას.